მემაცვია ტრუსები ალიგატორის გეუნება. გაინტერესებს შიგნით რა ხდება? ცოტა ხანში გნახავ. ვინ არის ჰიპ-ჰოპის GOAT-ი? კენდრიკ ლამარი თუ დრეიკი? ქენდრიკი, კენდრიკ ლამარი თუ ჯეი კოული? ჯეი კოული, ჯეი კოული თუ ტრევის სკოტი? ტრევის სკოტი, ჯეი კოული. ჯეი კოული თუ კანიე ვესტი? როგორც მოვლენა მასშტაბურად კანიე ვესტი, მაგრამ როგორც MC და ჰიპ-ჰოპერი, როგორც შემსრულებელი, ისევ და ისევ ჯეი კოული. ჯეი კოული თუ ჯეი-ზი? ჯეი-ზი. ჯეი-ზი თუ DMX? DMX my dog, man, but I gotta say Jay-Z. ჯეი-ზი თუ 50 Cent? Jay-Z. ჯეი-ზი თუ პუშა თი? პუშა თი ძალიან მაგარი MC-ია, მაგრამ მაინც Jay-Z. ჯეი-ზი თუ MF Doom-ი? MF Doom. MF Doom-ი თუ Snoop Dogg-ი? MF Doom. MF Doom-ი თუ Ice Cube? MF Doom. New York, man. MF Doom-ი თუ Mos Def? MF Doom. ოღონდ აი Mos Def-ზეც გიждდები. MF Doom-ი თუ Eminem-ი? Eminem-ი ძალიან მაგარი, მაგრამ ჩემ სტილში უფრო MF Doom-ია რა. MF Doom-ი თუ Method Man? Wu-Tang-ის რესპექტები Method Man-საც, მაგრამ MF Doom. MF Doom-ი თუ Tupac-ი? ძალიან ჰიპ-ჰოპურად თუ შევხედავთ, MC, ლირიცისტი, შესრულება, მთელი ამბავი, MF Doom-ი, მაგრამ როგორც მოვლენა, როგორც ფილოსოფია, როგორც გავლენა საერთოდ ჰიპ-ჰოპ კულტურაზე და როგორც ფიგურა ასეთი და ასევე როგორც რეპერი, როგორც მუსიკოსის თან ამავე დროს ფაქი. მაგრამ MF Doom-ი როგორც ისევ მან თუ არ რომ MF Doom-ია შემთხვევაში. MF Doom-ი თუ ნასი? ნასი. ნასი სისუსტეა ჩემი, უბრალოდ ძალიან მიყვარს და ვიღაცამ რომ ითხრას MF Doom-ი ჯობიაო, ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ მე ნასი უნდა თქვა, იმიტომ რომ გიждები ნასი. ნასი თუ ნოტარიუს B.I.G. I wanna pep like it's trippin', pep like trippin'. ეგ თუ ისა? Go the shell, shut that ass. აუ, რაუ, რა გითხრა, მაისა fuck, B.I.G თუ ნასი? Damn. ბიგის და თუ იმას ფაფის რო არ მოეკლათ ფაქი კიდე გაუტარებდი, მაგრამ გიждები B.I.G-ზე, მე ვთვლი რომ აი ერთ-ერთი საოცრებაა, მაგრამ ნასი მაინც. გამარჯვებულია ნასი. ნასმა გაიმარჯვა. აი რატომ ევასებ იცი B.I.G მაგალითად ვიღაცები ხო არიან რეპერები რო იძახიან ეხლანდელ რა yo suck my dick and pussy money ეს რას გეტყოდა იცი suck my dick-ს კი არ გეტყოდა B.I.G გეტყოდი you wanna see what's the inside I see you later ანუ ნახე გაინტერესებს რა ხდება მემაცვია ტრუსები ალიგატორის გეუნება გაინტერესებს შიგნით რა ხდება ცოტა ხანში გნახავ ხო ეგა ნიუ-იორკი ეგ არის რა ისინი უფრო სოფლელი ეს ფაქიც ეხა კი ბალტიმორიდან იყო, მაგრამ I said enemy I want to treat like a motherfucker fuck my this motherfucker B.I.G უფრო აი მე მოეშვი ცოტა რამე ნაშების, მაგრამ ორივე უნიჭიერესი. ფაქი ანუ ვაფშე სხვა პონტი ანუ GOAT-ი სხვა პონტშია.